აბა მცულები მისტერ გაბრიელ, დღევანდელი ჩვენი გეგმების შესახებ მცულები. ეხა მივდივარ სკოლაში. მინდა რომ კაი დღე მქონდეს სკოლაში და ღამით მაქვს KFC-ისანი ვარჯიში, ხო? საღამო 7 საათზე გვაქვს KFC-ისანის ვარჯიში, იმიტომ რომ დღეს პატარების ვარჯიში არ არის. დიახ, და მინდა რომ კარგი ვარჯიში ჩავატარო FC-ისანში. კაროჩე, დევას ვარჯიშით გუშინ კმაყოფილი არ დარჩი, მაგრამ FC-ისანით დარჩი, ხო? დიახ. იცნის ვარჯიშით. დიახ. ეგ კაია. ცოტა კმაყოფილიც აი ისანის. ისე ძალიან კმაყოფილიც არა ისიც. გვანცაზე კაი ხანია აღარ გილაპარაკია, რა ხდება? აღარ გიყვარს ის გოგო? მერე ცოტა გავიზრდები და მერე ვიფიქრებ ეგეთ საკითხებზე. როგორ? ცოტა გავიზრდები და მერე ვიფიქრებ ეგეთ საკითხებზე. როგორ ეხა გოგო შეგიყვარდა, საჩუქრები გაუგზავნე და ეხა მიხვდი რომ ჯერ მაგის დრო არ არის? კაი, მაწვალებს ეგ გოგო. გაწვალებს? არ მოწვალ. მაშინ არ მოწვალ ხარ? აბა მაშინ კი უნდა გაანებო თავი, რა გჭირ? საწვალებელი. ჭირს რაიმე ეხლა ამ კაცს ისეთი რომ ესე ეხვეწოს იმეს? არ ჭირს. მშვენიერი ყმაწვილია, ტანადი, თვალადი, სიმპათიური. არ ხვეწო არავის, არ უნდა ნუ უნდა. რა თითებს იქნებ, რა თითებს იქნებ? არა ვარ ეგეთი. არა ხარ კაი ტიპი? არა. მე არ ვარ უფრო კაი ტიპი. კაი ტიპი არა ვარ. ჩვეულებრივი ადამიანი. მე უფრო კაი ტიპი ვარ თუ შენ? შენ. ვეთქვა დაგიფაროს. არა, ცეკო, შენ ხარ ძალიან სიმპათიური ბიჭი. კაი, მოკლედ ესე იგი დღეს ვარჯიში გვაქვს. დიახ, ეს ის არის ვარჯიში. დროება მცულებით. კარგად. ეს არის ჯუჯა, ჩვენი უბნის ძაღლი და ეხა მასთან მექნება პირადი საუბარი. ჯუჯა, მომხედე აქ. ეხა მომისმინე ყურადღებით. მე-13 წელი ხო არის? რაც ჩემთან გაზამთრებინებ, ხო? მეცოდები, ჩემთან გაცხოვრებ და მესამე ზამთარია უკვე ჩემთან იქნები. მე რო გაზაფხულდება გაგიშვებ. ყურადღება მომაქციე, მოატრიალებ თავს იქეთ. უხერხულად გრძნობ თავს? აი რას აკეთებ ეხა შენ ჩემთვის სასარგებლოს, ჰა? ჯუჯა. რამეს აკეთებ სასარგებლოს? აი ესე რო გაცხოვრებ ფუფუნებაში და თავს ადამიანად რო გრძნობ? რას აკეთებ? ყეფა გეზარება. ყველაფერი გეზარება, რაც ძაღლმა უნდა აკეთოს. ჯუჯა. სუნი აგდის, რწყილები გყავს, მერე რწყილებს ცალკე ის უნდა, ბრძოლა უნდა. გეძინება? ვითომ გეძინება, ხო? თუ უხერხულად გრძნობ თავს. წაგიყვანო გრუმინგზე, მოგაწესრიგო? რას გავხარ გაბურძგნული? ე? ჯუჯა. დაგვენახე ერთი როგორი გოგო ხარ დაგვენახე. აუ, ისეთი გაბურძგნულია, ნახეთ, ნახეთ. ნახეთ როგორი გოგოა. სამი ლეკვი მყავდა აქ თუ ოთხი გაიხოცნენ დედიკოსანითა და ეს ერთი დარჩა. ესეთი პატარა იყო კიბეებზე ვერ ამოდიოდა ხოლმე, რა ხელაა ნახეთ ეხა. ეხა იმ ხელაა რომ მოკლედ ხუთ კიბეს ეხლა ახდება 10 სანტიმეტრია სიმაღლეში. არა ჯუჯა. იყეფე მაინც, იყეფე. რაღაცა სარგებელი მოიტანე ოჯახში. წავედით, ხო გვეჩქარება? არ გვეჩქარება. არა, კაი. 7-ზე გვაქვს ვარჯიში და დრო გვაქვს. კაი. მაგიდან მოდი? მოდი კაცო. ჩემი ძმა, მომეჩან თუ მცულები. რამე ხო არ მომიტანეთ კბილს? არ მოგიტანე, ეხა წავიდეთ და ფულს მოგცემ და იყიდე. კარგად. რა ტკბილი გინდა? რატო გაქვს ეგ სულ მოხსნილი? იმიტომ რომ ამაზე რო ვიკეთებ, ხელი მტკივა მერე. ოკეი, წავედით, წამალსაც მოვასწრებ, გამოცვლასაც მოვასწრებ. დიახ, წავედით. ვახ, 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 ბიჭო, ბიჭო, აი, ეხლა რო შემოგხედავს, კაცი, მეკარე ხარ რა. აჰა, კემპის ნაჩუქარი მამარდას ბუცები და ბუცები პირველია და უკანასკნელი რომ კაკუნით მომყავ ხარ, პროსტა ეხლა ძალიან რო გინდოდა, ესე აღარ წაგიყვან აღარასდროს. სტადიონზე თუ გინდა გამოიცვალე და კი. კიდე რა შმოტკა გაქვს? შიგნიდან? შიგნიდან ეს კაი, ნუ დამანახე ტრუსიკი, კურტკა ჩაიწიე. მე იკა ჩაიხსენე. აა. აა. ვა მე მეკარე ხარ ძმაო, ხომ მეკითხები ხოლმე მამიო მეკარის ჰაბიტუსი მაქვს, როგორ არა გაქვს, გაქვს. ჰაბიტუსი ეხა არ ჯობს რო თქვა. ვაიმე ჰა? ჰაბიტუსი რაღაცნაირი სიტყვაა და ჯობს მეკარის გავარ. ჰაბიტუსი არის, სწორედ, აუ კაკრას რაღაც წვნიანი მინდოდა და დაავლევ ეხა ვიღაცას დარჩა და რა მე რა მოხდა? დავაბოყინო? მიდი. აა მადლობა მეგობარო რო დამიტოვე, წავედით. დიდი მადლობა. აი ქვევით ლობიანიც ეგდო და. ლობიანიც გდია, აბა სად ხო, არის? აა. ხშირია მაგრად და მაგრას მოდი. ოხ, GoPro გავატყე. კაია. კი. მადლობა. მომანდო მე რა, მეც მოკლედ. ვჭამდი. აუ გადამეყარა ასეთ ლობიანი. მოკლედ ესე რა. ვიყოთ ერთობით თან გავერთობდით. როგორ ძმა? რომელი როდისმე ავტობუსი დაგინახია, რომელსაც აწერია 0 ნომერი? 0 ნომერი ავტობუსი? გამოდი, აი რატო დგახარ ზურგით? კი რაღაც გლიჯა ეხა. კი არის ეგეთი ავტობუსები. და ჟამი იგი მწვანესა მოახლოებულა, რომელი საათი ენცულებია? 33. არ აგვიანებთ, არა. ბატონო როგორ არა, რა გვიანებთ? არ ვაგვიანებთ, მაგაც. ვა, ვიღაცა მოდის. ვა! მამაშვილი, გაბაშვილი. გაგფაქტეთ? დავახალ ბიჭებო. აი, ეს რა. ხო, მაგას ვამბობდი, არ ვაგვიანებთ მეთქი. ვის, წავოდი, წვანცულაა, წავოდი, წავოდი. მოიცა? იმან პატარა და არ ახდება? აა, მშვიდობა. მოვედით ისნის საწვრთნელ ბაზასა შინა მეგობრებო, იმდენი მე რა მითხარით რომ ამას ბაზა ქვია, მაგრამ ნუ კაია, რაც არ უნდა იყოს, მაინც კაია. ხო, მოკლედ მე რომ მანამ მოვდიოდი გზაში გამიხილეთ რაღაც საკითხები, გაუმარჯოს საკითხებოა, ვინ იყო რა იყო, სად იყო, ხო და TikTok-ი ვაღიარეთ და TikTok-ს მივანიჭე სტატუსი. ზიმბაბვეს კანტორა, ზიმბაბვეს ყველაზე ჩამორჩენილი პროვინციის კანტორა არის დღესდღეობით TikTok-ი, სადაც მათხოვრები, შმოზები, ბოროტები, აზოები, გაუნათლებლები, უტვინოები და ტყლარწები ერთად იკრიბებიან და ქმნიან საზიზღარ TikTok-ის პლატფორმცულას. მშვიდობანცულა, მოსიძეს ვერ ხედავ. სად არის მოსიძე იმექ შენი? აჰა. კაი, ნელა დავიქოქებთ. აგრძელებს ვაჟთა ქორეოგრაფიული, არა, ქორეოგრაფიული ანსამბლი ისანე ვარჯიშობს, მე მგონი. ანრი ძალიან სერიოზული ბიჭია, ესე ძალიან სერიოზული ბიჭია, ეს აქეთ სერიოზულები არიან ყველანი. აი ესე გადავალთ. ასე გადასვლას დიდი მნიშვნელობა აქვს. ესე გადავალთ. ამ გადასვლას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. თუ არასწორად გადახვალთ. ეგ რა არის, ეგ ხორუმია, გაბრიელ. გაიშალა მერე მუქი მოკიდე წე. აბა მოდი ხორუმი როგორ უნდა? აჰა. ციყვაზე ბრძოლე. აი გაჭიმა. წესიურად გაიჭიმეთ. ისევ მოკიდე წე. ხელები საჭირო არაა ეგ. გაიდა ისევ. ნახეთ რა ილეთებს. ხვალე კონცერტი გვაქვს. და რთული იმისა აქვთ, ცეკვა აქვთ შესასრულებელი და დგავენ მამოძრაობებს ხვეწავენ ახლა მაინც რომ სცენაზე რამე რო არ მოუვიდეთ. მთავარი ქორეოგრაფი ბაჩო არის, ბაჩო მასწავლებელი. ძალიან კაი ფორმაში არიან. აჰა, ის, აქ გაჭიმული ბიჭები ყვანენ ბიჭო. მაგარი გაწელობიათ. რა სიაშკა აქვთ სერიოზული. კაი, ხვალინდელ კონცერტის ვიდეოსაც მერე ჩავაგდებ და გაყურებინებთ აუცილებლად. აა, ეს ის არის, ხო? ბოშურს რო ცეკვავენ ხოლმე, ბოშურის ილეთები არ არის ეს? რო გადადიან იქ ხერხ ხიძე რო გადადიან ჰაი ნა ნა ნი ნა ნა ნი ნაი ნა. ეგ არის. დადუს ხელთათმანები ნახეთ რა მხელა ხელები აქვს ბიჭო, ამას შეხედეთ ახლა. აბა ვნახოთ ჩემი ხელი. ამას შეხედეთ. ჩემზე რამდენად დიდი ხელი აქვს დადუს ბიჭო, ღარდაობთ? გოლიათი გადოჩ. ნახე. დადუ სად არის? ამ ხელს. ამ ხელთათმანს ავსე? დადუ? კი. ვა, რა მომიტანე ძმა? იმას მე წავედით. წავედი საქეიფოდ და მოვალ გაგუდული მთვრალი მე და ყურადღება არ მომაქციეთ. რო თვრები მე ბუინობ და გამიტარეთ, არ ამყოთ. წავედი, აბა ჰე. აუ ეს იგი. სუფრა გვაქვს საუცხოო ბიჭო, არა ხა ტყედან გავიღადავ და ხალხი იფიქრებს ესენი მართლა თვრებიანო და ვანახოთ და კოკა-კოლაზეა საუბარი. კაი, ეს წაქცეული ბაჩოს მივცეთ და რო აუდუღდება მერე გადავუღებთ ავპიძე რო გადაისხავს ვეღადავთ. ხო, გავიხუმრე, არანაირი ნო ალკოჰოლ ძმაო. მე მგონი ერთადერთი მშობლები ვართ დავით მართლა რო არ ლოთაობენ არც ვარჯიშებზე და არც თამაშების მერე რო არ აღნიშნავთ და რო ვიშლებით პატიოს. კაი, თასს რო აიღებენ. მერე ვილოთაობთ. აი მართლა უნდა ვილოთაოთ იმ დღეს. კი, მართლა არც ერთხელ ისეთი არც ნასვამ არა ბიჭო, ღმერთმა დაგვიფაროს, თო. მაგიტომ არის ის ამი ძლიერი, რომ ძლიერდება, რომ ჩვენი მშობლების დამოკიდებულებაც ისეთია, რომ აქ არც ლოთაობას ვაჩვენებთ, არც ქეიფს და არც პახმელის სახეებს. თუმცა არც მაგაზე ვიტყოდი უარს ჩემო დავით რატომაც არა. კათ, მაგრამ დავთვრებოდი, კაი გამარჯვების, არა, ის დროს დაგვიდგება, რომ კაი გამარჯვების მერე ავღნიშნავთ. აბა ეხა ისინი კი არა ვართ, ბიჭო. ამე გოჭსაც შევწვავთ და მწვადებიც გვექნება. მაგრამ ვარჯიშებზე არა. ხეს არ უშლით მშობლები ჩვენი რაღაც გამოხტომილი. აი ეს რა ვიბლატავე ბიჭო? აცენკა ავწიე რა. დადუ, მაგრამ მართლა გუშინ შენ რო ფეხზე დამაბიჯე, დედე ეგრევე დედიკო მომინდა და ფისი კუკუკაკები ერთდროულად, ბიჭო. კინაღამტირილი დავიწყე და დედიკოს ჩავხუტე და რავი, ფუმფულა დათუნია მომინდა. ისე გული მომიკვდა, ისე მე მეტკინე, ჰა, რა. გადამიღე როგორ ვაკეთებ პატკატს. მიდი აბა რა პატკატს. სლოუ მოუშენში მიდიოდა, მაგრამ ეხა ესეთი ვიდეო არ მინდა. სლოუ მოუშენში ამით ვერ გადავიღებ. ვახ, კაი, საოცრება იყო, საოცრება. ხო და ამიტომ უნდა უთხრა ბაჩოს რა ბუცები აგიკრძალეთ, თორე მართლა იმენა დედის ალერსი მომინდა ისე მეტკინა ფეხები დედეს გექცევი. აი აქო ჩამაჭირა, ესე იგი მატირა ტიპი. მართლა გეუბნებით, ო. ამ მე ჩაგაჭირა. გული ამიჩუყდა, ტირილი მომინდა. ამის უფრო მწარე იქნება. ამასაც ხო ამას წვეტები აქვს რაღაც უბედური. კოპალიანია შეტევაში? კი თუ არ ათამაშე, ეს აჰა, ისევ ბარამია, ისევ ბარამია. კოპალიანი, რატო დანებდი? მაინც აიღეს რა არის. ერთი რო გამოსულიყავ, ერთმა მიქცეთ, ისე მოხდებოდა ერთი. წამოვიდა კოპალიანი. კოპალ, მერე, ბოლომდე შეტევა, შეგიტია კოპალიანი, ე! გამოდი ბოლომდე. აი ეგ არის, всё. რამდენი? 4-0? კოპალიანი. კარგი იყო, ეგ არის სწორი გააკეთე, მთავარია. გოლის გატანაზე არ გეუბნები მე. ოღონდ ორი ფეხი დაწაფული წინ და გუნდზე. ოჰ, დავარდა ეს კოპალიანი დავარდა უკვე. ჰა, კიდე გოლს ვიხილავთ ბიჭო? ო! შემდეგი მოემზადა. კიდევ ერთია? ანრი მას. მე დროს დავაფარო, როცა არ იყო. კარგი იყო. ო, რა კაი აღება იყო, შეგენაცვალ, კაი. მაგარი დარტყმა გაქვს შენ ბიჭო, ვინ ახარ, დამენახარ. ო, ჯიგარი ხარ, დაჭერა კაია, დასაჭერი უნდა დაიჭიროთ. Who's the next? ო, კარგენცულა. დამღლენცულა ვარჯიშების მერე, ხო? კი. გამოიცანით რა უბანია და მე თქვენ გაჩუქებთ კატას. გაჩუქოთ კატა? სად ყავს კატა? მაშინ ჩემ მკვდარ ზაზუნას. ო, კაი ხარ რა. ეს ბიჭი ჩვენთან დადის ეს მაშინ. ეს ბიჭი. გამცხრომი სხვაგან ყოფნას, ასე გასრულდა ჩვენი დღევანდელი დღე მეგობრებო. ჩაინი გსასწყდა ემალი, გემშვიდობებათ ჯემალი. მოიცა, ლიფტში დავამთავრე. ნო, არა, ლიფტის ვლოგი აღარ, ლიფტი ისე ხო, ლიფტი წინა. ლიფტის ვლოგში არა, მოდი კიბეებზე დავამთავროთ რა. კარგი, კიბეები. ნახეთ, შეხედეთ მეგობრებო, შეხედეთ. ჩემი ლობიანი კიდე არის, წემა რო ჭამ. დაგვრჩა? აი, არ კიდე. აა, ხო, აგე. არ გააგრძელა, არა, ვინ? არა, ეტყობა. მიდი გააგრძელე შენ. არა, არ მინდა წეღანა პეჩენიები ვჭამე. სამჯერ ჩემ დალეული ფანტა აქ არის. კაი, აბა, კარგან ცულები. მოიცა, მოიცა. მოდი, რაღაცა უნდა გითხრა. ნახვანდულები. მოდი, მოდი. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა.